კვირა იქნება იმით გამორჩეული, რომ 12-იანი შანსი ხება, რა თქმა უნდა. საშუალება გექნებათ გააცნობიეროთ, რა გიშლით ხელს აი გარღვევა გააკეთოთ, სითამამე მოიკრიბოთ. თუმცა ასევე ამ კვირის შლეიფი არის მომატებული, ესე ვთქვათ, ამბიციები, ცოტა გაბერილი, ესე ვთქვათ, ამბიციები, უგზო უკლომოდე, ესე ვთქვათ, ამბიციები, რაღაც ის მტკიცავი სურვილი ადამიანებში და ამის უკან ძირთად მაინც დგას არასრულფასოვნების კომპლექსი, მოდეთ პირდაპირ ვიტყვი, იმიტომ რომ როდესაც ამტკიცებ რაღაცას, ეგ იმას ნიშნავს, რომ რეალურად არ ხარ, არ უნდა ამტკიცო, უბრალოდ უნდა იყო. ამიტომ მიმდინარე კვირის მანძილზე არის ეს ფაქტორი, გაბერილი ეგოს, გაბერილი ამბიციების და ძალიან ბევრ ადამიანს ექნება საშუალება, რომ უბრალოდ საქმით დაამტკიცოს და არა ამ ამბიციური რაღაც გამახდომებით, თუნდაც საკუთარი მნიშვნელობა და უპირატესობა. ეს თავარი, ეს დი მნიშვნელოვანი შლეიფი აქ მიმდინარე კვირას ჩვენ არ უნდა დაგვაიწყოს, ასე რომ ჩვენ ვიმყოფებით ძალიან მნიშვნელოვან ეტაპზე, სექტემბერი საერთოდაც ძალიან მნიშვნელოვანი თვეა ამ წლის, ალბათ ცნობთ ენერგიები იცვლება, ადამიანები ხვდებიან რაღაცა ენერგეტიკულად ძალიან დიდი ცვლილებები არის და უკვე მომდენო კვირა ჩვენ გვაქვს დაბნელების კორიდორის გახსნისთან, რა თქმა უნდა, ხა მომდენო კვირის პროგნოზს რო გავაკეთებ, ამაზე უფრო ისე თქვა დეტალურად ვისაუბრებ. და რაც თავია ზოდიაქოს ნიშნების მიხედვით უნდა მიყვე და ზირფასი ვერძები დავაპაუზე, იქ გააქრე საკდავაპაუზე. და ეხა გრძელდება. ეხა ვაგრძელ. სხვათაშორის ვერძის ნიშნი დაბადებულ ადამიანებს, რაც ყველაზე მეტად არ უყვართ და რაც ყველაზე მეტად აღიზიანებთ, თქვენ არ გამოიყენოთ ბოროტაც, ისწოდეთ. ეს არის ლოდინი. ვერც საერთოდ არ შეუძლია, მოთმინების უნარი ნული აქვს, მინდა გიხარ ძალიან იშვიათად ტიპოვით, ვერც რომელსაც მოთმინება გააჩნია და ახლავე და ამ წუთას უნდა და ხშირად ხდება ამის გამო, რომ ისინი ჯერ აკეთებენ და მერე ფიქრობენ როგორც წესი და ეს ძალიან ცუდია, მინდა გითხრათ, ხშირ შემთხვევაში. და ეს კვირა არის გამორჩეული ზუსტად ამით, იმიტომ რომ ვერძის მართველი პლანეტა მარსი მდინარე კვირის მანძილზე აკეთებს კარმულ ასპექტს, კარმულ კვანძებთან აკეთებს ასპექტს, ეს კვადრატურის ასპექტია, რაც იმას ნიშნავს, რომ ემოციურ ნიადაგზე შესაძლოა ვერძის ნიშნით დაბადებულმა ადამიანებმა მიიღონ არასწორი გადაწყვეტილები, იმოქმედონ არასწორად, გაღიზიანებულებმა ილაპარაკონ იმაზე მეტი, ვიდრე საჭიროა, მივაქციოთ უნდა უცებად ყურადღება სიტყვებს, რას ვაპარაკობთ, როგორ ვამბობთ, როგორ ესე ვთქვათ, როგორ ხდება ჩვენი ემოციების ვერბალიზაცია, იმიტომ რომ მიმდინარე კვირის მანძილზე ამას ძალიან გიჩვენებთ, უკვე ვერძის ნიშნით ხართ დაბადებული, რომ მიაქციოთ ყურადღება და შესაბამისად კარგი იქნება, თუ კი ამ ყველაფერს მაქსიმალურად გააკონტროლებთ, იმიტომ რომ მიმდინარე კვირა შეიძლება მოითხოვოს თქვენ ცხოვრებაში მნიშვნელოვანი კარდინალური გადაწყვეტილების მიღება. ზოგიერთი შემთხვევაში შეიძლება იყოს პირდაპირ დაკავშირებული პირად და პარტნიორულ ურთიერთობებთან და აქაც გირჩევდით, რომ აწონეთ, დაწონეთ და ემოციურ გადაწყვეტილებებს ნუ მიიღებთ, იმიტომ რომ შესაძლოა იყოს კიდევ ერთხელ ამბობ ემოციურად და იმპულსურად გადაწყვეტილების მიღების სურვილი და ესე ვთქვათ საშუალება, არა აუცილებლობა, რა თქმა უნდა. ასევე შეიძლება ძალიან ბევრი რამე უკავშირდებოდეს ვერძის შემთხვევაში, ოჯახის წევრებს, ნათესავებს, საბინაო საკითხებს, რაღაც უძრავ ქონებასთან დაკავშირებულ საკითხებს, სადაც კარგი იქნება, თუ კი გაჩნდებათ ემოციურად მაქსიმალურად შეეცდებით თქვენს ამ ცეცხლოვან ტემპერამენტს, ცოტა ხნით გვერდზე გაწევთ და იმოქმედებთ მხოლოდ რაციონალური გონებით და პრიორიტეტების მიხედვით, იმიტომ რომ მიმდინარე კვირაში ძალიან მნიშვნელოვანია სწორად გადააფასოთ პრიორიტეტები, არ გამოიჩინოთ უმისამართო აგრესია, იმიტომ რომ ვერძი ამ ეტაპზე ემოციურად ძალიან მოწყვლადია, გამომდინარე იქიდან, რომ მისი მართველი პლანეტა მარსი მისთვის ტყვეობის ნიშანში იმყოფება, კირჩხიბის ნიშანში, კარგ ვარიანტში, ძალიან კეთილები არიან ჩემი თანამეზოდიაქოვები, ძალიან სენტიმენტალურობით სასწაულად ემპათიურები, შეიძლება ვიღაცამ ისარგებლოს კიდეც მათი ამ განწყობით, იმიტომ რომ ძალიან თვილია გულის აჭუყება ვერძის ნიშნით დაბადებული ადამიანისთვის მიმდინარე კვირის მანძილზე, თუმცა ცუდ ვარიანტში შეიძლება ასევე ეს ყველაფერი გადავიდეს გაღიზიანებადობაში, თუ კი ზედმეტად ესე ვთქვათ გადახვალთ საზღვრებს, იმიტომ რომ ვერძის ნიშნით დაბადებულებს არ უყვართ ოდესაც ვიმერ ამის ავალდებულებს, თუნდაც უნდოდეთ ამის გაკეთება, მე აღარ გააკეთებენ და ეს კვირა შეიძლება ზუსტად ამის იყოს გამორჩეული, ამიტომ სამი სამოლში ზუსტად ვერძის შედის, ვისაც მოუწევს მიმდინარე კვირის მანძილზე რაციონალურად მიიღოს მნიშვნელოვანი მის ცხოვრებაში მნიშვნელოვანი გაწყვეტილებები. კუროს ნიშნით დაბადებულ ადამიანებს რაც შეიძლება პრინციპში შეიძლება ითქვას, რომ წინა კვირა ბევრი ადამიანის ცხოვრებაში, ვინც კუროს ნიშნით არის დაბადებული, ალბათ იყო მინიმუმ ემოციურად ცოტა რთული, თავისებური, მოდი ესე ვიტყვი, ვიღაც შემთხვევაში შეიძლება იყოს საკუთარ თავთან დიალოგი და დალაგება და გარკვევა საკუთარ თავში,
წინა კვირას მიდიოდა ეს პროცესები, ვიღაცასთან შესაძლებელია ეს ყოფილიყო ასე რაღაც მნიშვნელოვანი ურთიერთობების გადალაგება, ემოციურად გადალაგება, დედრობიც კი წარმოდგენებთან, ქალბატონებთან, მეგობრებთან მაგალითად, რაღაც საფინანსო საკითხებსაც შეიძლება უკავშირდებოდა მიმდინარე კვირის მანძილზე, ის ცოტა ნეგატიური ასპექტი იშლება, რაც იმას ნიშნავს, რომ ეს კვირა გაცილებით უფრო მსუბუქი და მოტივაციით ცოტა გაქვთ, იგივე ხევად სასწორებს, მაგრამ სასწორთან მივალა თქმა უნდა, იმიტომ რომ მიმდინარე კვირის მეორე ნახევარში პლანეტები კრავენ ძალიან კარგ ასპექტს იუპიტერის და ვენერას და ეს ორი პლანეტა ერთად ფანტასტიკურია, ბონუსია, ჯეკპოტია შეიძლება ესე ითქვას და იძლევა მიმდინარე კვირის მეორე ნახევარში კუროს ნიშნით დაავადებული ადამიანების შემთხვევაში ესე თქვათ ხასიათს გაუმჯობესებას, განწყობის გაუმჯობესებას, ოპტიმიზმს. შესაძლებელია ძალიან სასიამოვნო დრო გაატაროთ მეგობრებთან ერთად. შეიძლება იყოს გარკვეული გაუმჯობესება ფინანსური კუთხით, თუნდაც მინიმუმ ძალიან მოემატებს ოპტიმიზმი და აი განწყობა გაგნებათ ისეთი, რომ ყველაფერი გამოგივოთ და რეალურად რასაც ხელს მოკიდებთ, მართლაც ადგილიდან დაიძრობა, კარგად შეიძლება გამოვიდეს ყველაფერი, ასევე ყველაფერი რაც უკავშირდება საბუთებს, უცხოეთს, იურიდიულ საკითხებს, მაგალითად სწავლის ფაქტორს თუ კი სწავლა გინდათ, სწავლის დაწყება გინდათ, უკვენასწავლის გამოყენება გინდათ, ესეც ერთ-ერთი ესე ვთქვათ საუკეთესო კვირა იმისთვის, რომ განაცხადი გააკეთოთ, რომ რაღაც იცით და გინდათ, რომ ეს ყველაფერი უფრო ფართო აუდიტორიას აჩვენოთ, სცენაზე გამოხვიდეთ. და შესაბამისად ძალიან ეფექტური იქნება კვირის მეორე ნახევარი განსაკუთრებით. ტყუპის ნიშნით დაბადებულ ადამიანებს რაც შეეხება, მათ შემთხვევაშიც სრულდება ან რთული საუბრები და რაღაც დიალოგები, რომელსაც თავი არიდეთ, შესაძლოა ივლისის ბოლოს, აგვისტოს დასაწყისში, შესაძლოა ქონდათ სიტუაციები და ჯერ კიდევ მიდის ეს პროცესი, რომ ამ პერიოდში გადაუჭრელ საკითხებს უნდა დაუბრუნდეთ. ეს შეიძლება ეხებოდეს ასაკით უფროს ნათესავებს, მათთან პასუხისგებლობას, თქვენს პასუხისგებლობას შეიძლება უკავშირდებოდეს ემდგომ ინსტანციებს, თუნდაც მაგალითად გუნდთან, ჯგუფთან, კოლექტივთან წარმოქმნილ რაღაც გარკვეულ პრობლემებს და გარკვევის აუცილებლობას, მეგობრებთან ურთიერთობაში მოულოდნელად წარმოქმნილ პრეტენზიებს და პრობლემებს, თუმცა კვირის მეორე ნახევრიდან უკვე გაცილებით უფრო ესე ვთქვათ დაბალანსებული იქნება თქვენთვის კვირის მეორე ნახევარი, დაბალანსებული და პლუს ამას მოტივაცია მოგემატებათ, იმიტომ რომ თქვენი მართველი პლანეტა მერკური კარგ ასპექტს შეკრავს პლანეტა მარსთანაც, იმას ნიშნავს, რომ ეს გამბედაობა მოგემატებათ, ბევრად უფრო თამამი იქნებით, საკუთარი პოზიციის დაცვის საშუალება მოგეცემათ, არა მხოლოდ ესე ვთქვათ, იმიტომ რომ ტყუპები ძალიან კარგი ოპონირების უნარით გამორჩევენ ზოგადად, მაგრამ მიმდინარე კვირის მანძილზე მათ მოусმენენ კიდეც და მათი აზრი მნიშვნელოვანი იქნება და ეს, რა თქმა უნდა, თვით შეფასებას 1-2 დაგიმაღლებთ, ამიტომ კვირის მეორე ნაწილში ზოგადად გისჩევდით დაგეგმოთ ყველა ის საკითხი, რომელიც მოითხოვს ესე ვთქვათ სითამამეს, ესეთი პრინციპით მივედი, ნახე, გავიმარჯვე, ესე ვთქვათ, მიხვიდეთ, დაინტერესოთ, შესთავაზოთ, საკუთარი თავის რეკლამირება გასწიოთ, ყველაფერი ეს ძალიან კარგად გამოგივათ. კირჩხიბის ზოდიაქოს ნიშნით დაბადებულ ადამიანებს რაც შეეხება, კვირის პირველ ნაწილში უნდა დააკვირდეთ რა გიშლით ხელს ზოგადად. მინიმუმ აი უნდა გააანალიზოთ საკუთარ თავთან, უნდა გააანალიზოთ რა არის ის ფაქტორები, რაც ხელს გიშლით იმაში, რომ ყოველდღიურად იყოთ რესურსში და თავი იგზნოთ ჰარმონიაში. მეტყობა შეიძლება აღმოაჩინოთ, რომ აი რაღაც პატარ-პატარა წვრილმანები არის, რომელიც თქვენ თავში, თქვენ თავთან კონფლიქტში, ესე ვთქვათ, საკუთარ შინაგან კონფლიქტს გიაქტიურებთ და საბოლოო ჯამში ეს ყველაფერი მერე უკვე გადადის სხვადასხვა ტიპის გაღიზიანებადობაში, იმიტომ რომ კირჩხიბი, ვიცით, ჩვენ ძალიან ემოციური ნიშანია. პლუს ამას მიმდინარე კვირის მანძილზე მის მეორე ნახევარში ძალიან კარგი იქნება, თუ კი აი კონკრეტულ გეგმას შეადგენთ, იმიტომ რომ ფანტასტიკური პერიოდია ზოგადად იმისთვის, რომ კვირის მეორე ნახევარში აი გეგმის მიხედვით იმოქმედოთ. ამ დროს ვაკეთებ ამას, ამ დროს ვაკეთებ ამას, აქედან აქამდე მივდივარ აქ, მაგალითად, იმიტომ რომ ძალიან ძალიან მნიშვნელოვანია მიმდინარე კვირის ეფექტურობის კუთხით, თუ კი შეიძლებათ რაღაც გარკვეული ესეთი გაიდლაინით იმოძრაოთ, ესე ვთქვათ, გაიდლაინი კონდეთ, როდის რას აკეთებთ, რამდენ რესურს ხარჯავთ, რამდენს იტოვებთ, რა თქმა უნდა, საკუთარი თავისთვის, იმიტომ რომ ასე გაცილებით უფრო მარტივი იქნება, არ კონდეთ რაღაც პატარ-პატარა მინიმალური კონფლიქტები თევზობის და მშვილდოსნის ნიშნით დაბადებულ ადამიანებთან, რომლებმაც შესაძლებელია გაგაბრაზონ იმით, რომ დაკვირდნენ, აღარ გააკეთონ, მაგრამ არც
ბოდიში მოიხადონ, რომ რაღაცას არაკეთებენ, მაგალითად და ვიღაცის შემთხვევაში შეიძლება ასევე გაგაღიზიანოთ ზოგიერთი ადამიანის, აი ზუსტად გაბერილ მაიგომ ტრავახმა და ამის უკან შეიძლება არაფერი არ იყოს და ცოტა გაგაბრაზოთ შეიძლება ამ ყოლაფერმა. ამიტომ ძალიან კარგია თუ კი კვირის მეორე ნახევარში კონკრეტულ გეგმას მიყვებით, თქვენ საქმეებს ესე ვთქვათ გადაანაწილებთ და ესე ნაბიჯ-ნაბიჯ გაუმჯობესებთ თქვენს ყოველდღიურობას და თქვენს განწყობას. ლომის ნიშნით დაბადებულ ადამიანებს შეეხებათ ნელ-ნელა სრულდება ამოდენიმე დღიანი პრინციპი შეიძლება ითქვას პერიოდი თქვენს ხორბაში, როდესაც ზოგიერთ შემთხვევაში შეიძლება ეს იყოს რაღაც გარკვეული უხასიათობა, რაღაც შემთხვევაში შესაძლებელია ეს იყოს ფართო ჰორიზონტების, ესე ვთქვათ, გაშლის პრობლემა, იმიტომ რომ ყოველდღიური რუტინა, ვალდებულებები, სულ მუდმივად რაღაცა ხელძღისლიდათ, მიმდინარე კვირის მანძილზე საშუალება გექნებათ დაუბრუნდეთ კომუნიკაციის ჩვეულ წრეს, მაგალითად თუ კი ქონდათ რაღაც ვალდებულებები, რის გამოც მეგობრებს ვერ ეკონტაქტებოდით, რაღაც თქვენი კომფორტის ზონაში არ იყავით, მიმდინარე კვირის მანძილზე ამის საშუალება უკვე მოგეცემათ. შესაძლებლობა გეძლევათ ასევე რომ აღადგინოთ, გაამყაროთ ურთიერთობა ძველ მოკავშირეებთან. შესაძლოა ის იყოს ძველი, ასე ვთქვათ, შემოთავაზობების დაბრუნება თქვენ ცხოვრებაში, ასევე უბრალოდ გამყარება რაღაც გარკვეული შეთანხმების, მაგალითად იმიტომ რომ საკმაოდ ეფექტური კვირა იქნება თქვენ შემთხვევაში კვირის მეორე ნახევარი განსაკუთრებით. მით უმეტეს აკაც თუ მიუყვებით ყოველფერს გეგმას ზომიერად და ყოველფერს ზედმეთს ბოდიშის მოხთის გარეშე გაწევთ გვერდით ყოველფერს ზედმეთს და ყოველას ვინც ცდილობს თქვენი რესურსი ამაოდ ხარჯოს, თქვენი ემოციური რესურსი, ადამიანური რესურსი, გაგზნობინოთ თავი დამნაშავეთ მაგალითად, იმიტომ რომ მიმდინარე კვირის მანძილზე თქვენ უკვე გეყოფათ სითამამე, გაანაწილოთ პრიორიტეტები, სად გადის ზღვარი ვალდებულებსა და სურვილებს შორის, იმიტომ რომ ეს ამ ზღვარის პოვნა მიმდინარე კვირის მანძილზე აუცილებელია და თან პლუს ამას საკმაოდ ეფექტურად შეგიძლიათ ეს ყველაფერი ასე თქვათ გამოგივათ, შეიძლება ესე ითქვას, შეგიძლიათ კარგად დააბანასოთ. ასევე მიმდინარე კვირის მანძილზე თუ რამე გაწუხებთ და ჯანმრთელობის კუთხით თუნდაც უკვე იფოთიყავით, გაცილებით უფრო მეტად გაუმჯობესდება თქვენი განწყობა და ასე თქვათ ფიზიკური, ასე თქვათ ჯანმრთელობის კუთხითაც გაცილებით უფრო კარგად იქნებთ თავს. მით უმეტეს თუ ამ კუთხით ხელს შეაშველებთ მაგალითად და შეიძლებათ რომ ყველა და ყველაფერი ტოქსიკური ნელა, ასე თქვათ, გაწმინდოთ, ასე თქვათ, თქვენი ცხოვრება ამ ყოლაფრისგან. ქალწულის ზოდიაქოს ისინი დაბადებულ ადამიანებს არ შეეხებათ, თუ კი თქვენ ცხოვრებაში იყო საკითხები, რომელიმაც დაგაბრუნოთ ივლისის ბოლო, აგვისტოს დასაწყისში არსებულ პრობლემებთან, სადაც რაღაც ვერ გადაჭერით, არისაუბრეთ მაგალითად, რაღაცა შესაძლებლობები ქონდათ, არ არის გამორიცხული სამსახურებრივი კუთხით ვერ შეთანხმდით, არ გამოიყენეთ შესლო ეს შანსები, ასევე შეიძლება დატოვეთ იაც დატოვეთ რაღაც საკითხები და ვალდებულებები, რომელიც უკავშირდება ზუსტად საქმიანობას გუნდთან, ჯგუფთან, კოლექტივთან. აი ახლა გექნებათ შანსი, რომ ეს ყოველფერი მიყვანოთ ბოლომდე, კარგად გაანაწილოთ ეს ყოველფერი, დაგეგმოთ, შეიძლება ესე ითქვას, იდეიდან, შეიძლება ასე ვთქვათ, იდეიდან უკვე გადადიხართ რაღაცა ძალიან მნიშვნელოვანი და კარგის განხორციელების ეტაპზე, როდესაც ეს იდეა კიდევ ერთხელ შეიძლება რაღაცას მიუბრუნდით მაგალითად და ეს იდეა არსებობს უკვე, ყოველფერ შეიძლება ეს იდეა ხებოდეს საქმესაც, პირად ურთიერთობებსაც და ამ იდეიდან უკვე დრო დადგა კონკრეტული ნაბიჯების გადადგმისკენ წახვიდეთ და ამის სითამამეც გექნებათ, შესაძლებლობებიც გექნებათ. ერთადერთი რასაც გირჩევდით კვირის მეორე ნახევარში მიაქციეთ ყურადღება ინფორმაციას, რომელსაც იღებთ ახლო წრის ადამიანებისგან, შეიძლება იყოს ასე სოციალურ ქსელში, ასე ვთქვათ, ამოკითხული თუ ნანახი რაღაც გარკვეული ინფორმაციები, რომელსაც შეუძლია ცოტა გზიდან გადაგახოვინოთ. ან შეგეპაროთ, შესაძლებელია რომ აი ეს იდეა, რომელსაც ჩვენ საუბრობთ, ღირს თუ არა გახორციელებათ და შესაძლებელია აი თქვენთვის დამახასიათებელმა ეს ეგრეთ წოდებულმა overthinking-მა შემოგიტიოთ და რაღაც დაიწყოთ ფიქრი და თუ კი შეიძლებათ ქალწულებს ეს სულ ხუმრობ ხოლმე, ისინი ძალიან კარგად ხედავენ ფოთლებს, ტოტებს, მაგრამ ვერ ხედავენ რომ ესე ვთქვათ, ხეებს კარგად ამჩნევენ და მაგრამ ტყე რომ არის საბოლოო ჯამში ეს ყველაფერი ვერ ამჩნევენ ხოლმე, იმდენად უტრირებული ხედვა ახასიათებს პერიოდულად. ამიტომ ცოტა მასშტაბში შეხედეთ და არ შეგაშინოთ რაღაც კონკრეტულმა ინფორმაციამ, რომელსაც მიიღებთ, იმიტომ რომ ეს შეიძლება არასწორი ინფორმაცია იყოს, ან თქვენ თვითონ შეიძლება არასწორად აღიქვათ ეს ყველაფერი. სასწორის ნიშნით დაბადებულ ადამიანებს შეეხოთ. მიმდინარე
მიმდინარე კვირის მანძილზე თქვენ შემთხვევაშიც რაღაცა გარკვეული თვით გამორკვევის ეტაპი თუ კი ქონდათ საბოლოო ფინალამდე მივა შესაძლოა გაიგოთ ძალიან მნიშვნელოვანი ამბები რომელიც უკავშირდება თქვენთვის ახლობელ ადამიანებს თუმცა შესაძლოა ეს არ იყოს მაინც და მაინც დადებითი კუთხით შეიძლება უარყოფითი კუთხით გაიგოთ კონკრეტული ადამიანების შესახებ რაღაც ძალიან პირადული თქვენზე არა თქვა უნდა დამოკიდებული განსჯი თუ არა ამ ადამიანებს თუმცა შესაძლოა ზუსტადაც რომ თქვენი მხარდაჭერა და აი ყოველგვარი განსჯის გარეშე კომუნიკაცია ჭირდებოდეთ ამ ადამიანებს ამიტომ ჩემრჩევა იქნება იყოთ ტოლერანტული მით უმეტეს მიმდინარე კვირის ენერგიები ამის საშუალებას იძლევა რომ იყოთ ტოლერანტული მარტივად მარტივი იყოთ კომუნიკაცია შეგიძლია ძალიან მარტივი იყოთ კომუნიკაციაში ერთადერთი ვინც ხართ სექტემბერში დაბადებული ამ კვირის მანძილზე თქვენ შემთხვევაში გაღიზიანებადობა მომატებული შესაძლოა იყოს განსაკუთრებით ზუსტად ეს ეხება შეიძლება ქალთა პერსონალს ოჯახის წევრებს რაღაც ოჯახურ ვალდებულებებს ძირითადად ეს ყოფილი შეიძლება იყოს კავშირში საბინაო საკითხებთან რაღაც ყოველდღიურ რუტინასთან ამიტომ თქვენ შემთხვევაში მაგალითად არის პატარ-პატარა კონფლიქტების ალბათობა ცოტა დაუმორჩილებლობის სურვილი სიჯუტის სურვილი მიუხედავად იმისა რომ სასწორი ძალიან დიპლომატიური და ღიმილიანი ნიშანია არაფერი შეგეშალოთ როდესაც მათ აჩქარებენ და აწვევიან ისინი ძალიან ჯიუტები ხდებიან ამ დროს იმიტომ რომ სიჩქარეში კიდე უფრო მეტად ვერ იღებენ ხოლმე გადაწყვეტილებას ამიტომ სექტემბერში ვინც ხართ დაბადებული შესაძლოა ეს მომენტი იყოს თქვენ შემთხვევაში და ძალიან კარგი იქნება თუ კი ემოციის გარეშე იმოქმედებთ მოусმენთ ოჯახის წევრებს მაგალითად იმიტომ რომ შეიძლება რაღაც ისეც გეუბნება რაც მართლაც მნიშვნელოვანია და ამ ხოლოდ ესე ვთქვათ რაღაც სიჯუტის პრინციპით არ მიუდგებით მორიელის ნიშნით დაბადებულ ადამიანებს რაც შეეხებათ ძალიან მნიშვნელოვანია ზუსტად ეს არის ზოდიაქოს ის ნიშანი რომელსაც მე ურჩევდი მიმდინარე კვირის მანძილზე დააყვერდე ნიშნებს იმიტომ რომ თქვენ ცხოვრებაში შესაძლოა არა ბუკვალურად არამედ ირიბად ხდება რაღაც ინფორმაციის შემოდინება რომელსაც უნდა დააყვერდეთ მორიელები ზოგადად გამოირჩევიან ისედაც ინტუიციურობით ძალიან გამორჩევენ მაგრამ მიმდინარე პერიოდის მანძილზე ისინი ბრუნდებიან თავის სიძლიერის ზონაში არიან სიძლიერის ზონაში ანუ რაღაც კუთხით ცხოვრება მათ კიდევ ერთხელ უბრუნებს ან ესე ვთქვათ თავდაჯერებას ან რაღაც ძალაუფლების ბერკეტი უბრუნდებათ ხელში მაგალითად თუნდაც სიტყვაზე არ გაგათამამოთ ამან იმიტომ რომ აუცილებლად უნდა დააკვირდეთ ხა ნიშნებს და მიმდინარე კვირის მანძილზე ეს ყოფილი დაგეხმარებათ სწორი და ეფექტური გადაწყვეტილების მიღებაში შვილ დოსნებს რაც შეეხება მიმდინარე კვირის მანძილზე არ გააკეთოს დაპირებები რომლის შესრულებაშიც 100% არა 110%-ითაც არ ხართ დარწმუნებული, იმიტომ რომ დაგადანაშაულებენ აუცილებლად პრეტენზიებს წამოგიყენებენ. ასევე მიმდინარე კვირის მანძილზე გირჩევდით, რომ წინასწარ არის საუბრობთ იმ პროექტებზე, რომელიც აი ჩანასახშია. ჰიპოთეზის დონეზე არ იტრაპახოთ ამ ყოლაფრით და არ გააშენოთ როგორც ქვიშის სასახლეები, იმიტომ რომ ეს შეიძლება არ გამოვიდეს და მეორე გული ესე ვთქვათ დაგწყლებათ. ამიტომ ჩემი რჩევა იქნება მიმდინარე კვირის მანძილზე თუ კი რამე დიდს და გრანდიოზულს გეკმავთ და გულში სატრუფი ხარიათ, იმიტომ რომ შეძლოს ძალიან უყვარს თავი ისი წარმატებების დეკლარირება როგორც წესი თქვენთვის დაიტოვეთ თქვენთვის დაიტოვეთ ცოტა ხანიც მოიცადეთ და აი მომდენო კვირის ბოლოს შეგძლიათ გააჟღეროთ და ესე ფართოდ გააღოთ ეს კარები ეხა ჯობია გაჩერდეთ იმიტომ რომ ამ ყოველფერ შეიძლება მოუწიოს გეგმების კორექტირება მოგიწევთ შეიძლება და მე როარ დაგადანაშაულონ იმაში რომ ტრაბახა ხართ და რაღაც ესე ვთქვათ წინასწარ სიტყვებს ქარსატანს ჯობია რა თქმა უნდა რომ მეარე კვირის მომწე ჩუმად თქვენთვის გულში გიხაროთე. ასევე არ შეხვიდეთ კონფლიქტში კირჩხიბის და ლომის ნიშნით დაბადებულ ადამიანებთან, რომლებმაც თავისი რაღაც მომთხოვნი ხასიათი და პრეტენზიულობით შეიძლება ცოტა გაგაღიზიან. რა შეეხება თხისქის ნიშნით დაბადებულ ადამიანებს, მიმდინარე კვირის მანძილზე თხისქები ზოგადად ითვლება, რომ ძალიან სტაბილური ხალხია. მიმდინარე კვირის მანძილზე აი ყველაზე არასტაბილურად იქნებით ემოციური კუთხით. შეიძლება ელემენტარულად ვერ მიხვდეთ რა გინდათ, რატომ გინდათ, საით გინდათ რომ წახვიდეთ. ორ ვარიანტ შორის არჩევანი გაგიჭირდეთ შეიძლება. ეს შეიძლება ყოველდღიური ცხოვრების რაღაცა იწრილმანებსაც ეხებოდეს, მაგალითად შეიძლება რემონტს აკეთებთ და ვერ აირჩიეთ, რა ვიცი, რაფერში ბალერი გააკრათ ტელეკურის მაცლზე, ამაზე ფიქრობთ და ესე ვთქვათ, გააწყვეტლება ვერაფრით ვერ მიიღეთ, ამიტომ მიმდინარე კურის მაცლზე ძალიან კარგი იქნება თუ კი ისარგებლებთ უბრალოდ ჩევას კითხავთ კონკრეტულად თქვენთვის საყვარელ ადამიანებს, ისეთ ადამიანებს, ვისაც ენდობით, რა თქმა უნდა.
იმიტომ რომ გაცილებით უფრო ეფექტურია მიმდინარე კვირის მანძილზე თხოვნა დელეგირება ვიდრე ერთპიროვნული გაწყვეტილების მიღება, იმიტომ რომ შეიძლება მიიღოთ გაწყვეტილება, მე მიფიქროთ რომ არა, ეს არ არის რაც თქვენ გინდოდათ, აქედან გამომდინარე ძალიან კარგი არის თუ კი მიმდინარე კვირის მანძილზე გამოიყენებთ უბრალოდ ამ პრინციპს, თხოვოთ, დააბაროთ მაგალითად და აქედან გამომდინარე მიიღოთ ეს გაწყვეტილება. მე წყულის ნიშნით დაბადებულ ადამიანებს რაც შეეხებათ. თქვენს ცხოვრებაში სრულდება მიმდინარე კვირის დასწყისში პროცესი რომელიც უკავშირდება და რაღაც ქართულებულ კომუნიკაციებს, შეიძლება იყოს საბუთებიც, ბიუროკრატიაც, ახლოწლის ადამიანებთან ურთიერთობაში პრობლემები და ბიძმები, ნათესავები, მეზობლები, მაგალითად ახლოწლის თანამშრომლები, მათთან ურთიერთობაში რაღაც გამწვავებული კონფლიქტი ან სასრულდება საბოლოოდ, ან რაღაც კონსენსუსამდე მიხვალთ და კვირის მეორე ნაწილში საშუალება გექნებათ კონკრეტული გეგმები, აი ეს გეგმა ზომიერად რომ ჩამოწეროთ თქვენ შემთხვევაშიც ძალიან ეფექტურად მიიყვანოთ ბოლომდე. ამიტომ კვირის მეორე ნახევარი ფანტასტიკური ასე ვთქვათ პროდუქტიულობისთვის, ანუ თუ კი თქვენ ისეთი ადამიანები ვსრით სვანი კონტექსტისას უყარს ეს დაგეგმოს და მიყვეს ამ დაგეგმილ ასე ვთქვათ guidelines, ეს კვირა ფანტასტიკური არის ჩაოლებრივია და ძალიან იამაყებს საკუთარი თავით კვირის ბოლოს, რომ აი ყველაფერი რაც დაგეგმეთ შეასრულე. და თევზების ნიშნით დაბადებულ ადამიანებს რაც შეეხებათ. თუ კი წინა კვირის მანძილზე ჰქონდათ შინაგანი გაღიზიანებადობა, რაღაც პრეტენზიები, ზოგიერთ შემთხვევაში შეიძლება ურთიერთობებშიც იყო რაღაც გარკვეული პრეტენზიები, მაგალითად სიტუაციები, სადაც ერთხელოდით და მეორე მიიღეთ, მიმდინარე კვირის მანძილზე თქვენი განწყობა დაბალანსდება, იმიტომ რომ მიმდინარე კვირის მანძილზე თქვენი მართველი პლანეტა ნეპტუნი საკმაოდ ჰარმონიულ ასპექტებს გადის, თუმცა არ უნდა დაგავიწყოს რომ თევზების რაღაც ნაწილს ასევე კურირება წელს ძირფასი იუპიტერი, პლანეტა რომელიც ასევე მშვილდოსნების მართველია, ამიტომ რაც მშვილდოსნებზე თქვი, აქაც აუცილებლად უნდა გავითვალისწინოთ, წინასწარ ნუ ისაუბრებთ გრანდიოზულ და დიდ პერსპექტივებზე. გამოძერწეთ, ესე ვთქვათ, კარგად გამოძერწეთ და მხოლოდ ამის მერე წარუდგინეთ ეს ყველაფერი საზოგადოებას, აქეთა გამომდინარე, მიმდინარე კვირის ასე ვთქვათ, თავარი პერიპეტიები ის გახლავთ, აუცილებლად დააკვირდით ნიშნებს, იმიტომ რომ სამყაროში იწყება ისეთი ენერგიების შემოდინება, რომელიც ნიშნავს იმას, რომ პერი რამე არსებობს ამ ქვეყნად ისეთი რაც თვალით არ ჩანს, მაგრამ არსებობს და მოქმედებს ჩვენზე დამთანხმებით ალბათ. ამიტომ დავაკვირდეთ არა მხოლოდ ამ ორი თვალით, არამედ კიდევ ერთი თვალი აკადემიაზე. მესობე. ონებს თვალი. უმაღლესი მე. ინტუიცია და მართლაც რეალურად თუ კი დააკვირდებით სამყაროში რეგვე საუბრება ნიშნებით და შესაბამისად ძალიან კარგი არის თუ კი ამ ყოველფრის დანახვას ვისწავლით, დავაკვირდებით და უფრო ემპათიურები გახდებით. წარმატებული კვირა 12-ე ზოდიაქოს ნიშნავს და მომდენო კვირას ძალიან მნიშვნელოვანი კვირის პროგნოზი უნდა დაგიბნიოთ, რომ ის კვირა განსაკუთრებულია. უკვე გელოდებით მომდენო კვირას.